Ეჩვენა საუბრიდან ჩვენ ხედავთ, რომ რუსეთს აქვს გარკვეული პრეტენზიები ვოლგისპირეთში, რუსეთს აქვს გარკვეული პრეტენზიები დუნაისპირეთში. ეჩვენა საუბრიდანში ჩვენ ხედავთ, რომ რუსეთი ახდენს ბელარუსიის და ამავე დროს უკრაინის მიწების ანექსიას. კვირეულის ფარგლებში ვართ რესახ შეკრებილები. Გახსენებათ, რომ პირველი დღეს მიეძღვნა მარო მაყაშვილის ფილმის ჩვენებას. მეორე დღე გალერეაში იყო ასევე ოკუპაციის კვირეულთან დაკავშირებით ამ თემებზე სამხატვრო სკოლის მოსწავლეების მიერ შესრულებული ნამუშევრების გამოფენა და დღესაც ეს გამოფენა არის და შეუძლია მსურველებს ნახოს. დღეს ჩვენ ვართ ცენტრალურ ბიბლიოთეკაში. Აქ არის, როგორც ხედავთ, გამოფენა, ფოტოსურათების რა გამოფენაც მეტყველებს სწორედ ოკუპაციის პერიოდზე. Და დღესვე დაგეგმილია სამი ლექციის მოსმენა, ანუ ოკუპაციის თემაზე სამი პერიოდი. Მე დღეს მსმენელებს მივაწოდე ინფორმაცია 1924 წელს მომხდარი აჯანყების შესახებ, ოღონდ ამ შემთხვევაში ვისაუბრებ მხოლოდ სამეგრელოში მიმდინარე სამხედრო მოქმედებებზე, რომელიც საქართველოს სხვა დანარჩენი ტერიტორიების მსგავსად სამცხეობრივ დამარცხდა და ამ შემთხვევაში იმ აჯანყებულებმა, ვინც ცდილობდნენ საბჭოთა ხელისუფლების დამხობა საქართველოში, საკუთარ მიზანს ვერ მიაღწიეს. Მე ვფიქრობ, რომ საქართველოს ისტორიისთვის ყველაზე საამაყო ფურცელი და ერთ-ერთი ყველაზე გამორჩეული მოვლენა იყო იუნკერთა სკოლა და მათი თავდადება საქართველოს თავისუფლებისათვის. მათ თავიანთი გმირობის მაგალითი მის შემდგომ თაობებსაც, არა მარტო მათ თავიანთ თაობას, შემდგომ თაობებსაც, რომ მათ მაგალითზე გაიზარდოს ქართული ახალგაზრდობა, რათა ვიბრძოლოთ თავისუფლებისათვის.